გამარჯობათ მეგობრებო. მოკლედ გადავწყვიტე გადამეღო ვიდეო ანუ ჩემ მანქანაზე, რომელიც მყავს Opel Astra G. რადგან მთელი ერთი წუთის განმავლობაში დავდივარ მოხელედან მოხელესთან. მოკლედ რაშია საქმე. ვამუშავებ დილას მანქანას ჩვეულებრივად. შემდეგ რამოდენიმე წუთის სიარულის შემდეგ, როდესაც ჩავაქროპ მანქანას და თუ მანქანას მოუწია გაჩერება სადღაც 2 საათი, შემდეგ უჭირს მანქანას ამუშავება. მოკლედ, ზოგი მეუბნება, რომ ბენზინს არ აწვის და ბენზინასოს ისბრალია, ზოგი მეუბნება, აბრატნი კლაპანი ისბრალია, ზოგი მეუბნება, რომ წნევა არ აქვს ბენზინასოს და ბენზინასოსი გამოცვალე და ელექტრიკთან მივდივარ, ჩვეულებრივად მუშაობს ბენზინასოს და თავი დაანებია მანქანას. მოკლედ, ეცეთ გაუკვირულობაში ვართ. ეხა ჩემით ავაწყვე მონომეტრი, აი, როგორ არის საწყობილი. ეხა გაჩვენებთ ყველაფერ პროცესს. რომელსაც უერთებ ბენზინასოს, რომელიც იმყოფება, ვინც არის ის გეტყვით, რომ აი ამ უკანა სავარძლის ქვეშ, ეხლა აუხსნი ამ სავარძელს და გაჩვენებთ თუ სად იმყოფება და როგორ ვამოწმებ ბენზინასოსის წნევას, რომელიც შეგიძლია თქვენ ქენივე ხელით ააწყოთ ესეთი მოწყობილობა და თუ დაინტერესდებით ამ ყველაფრით, შემიძლია მერე ცალკე ვიდეო გადავიღო აი ამის აწყობის ვიდეო და თავად რო არ იწვალოთ თქვენად ჩემსავით, შეგიძლიათ თქვენაც მომენტალურად დიაგნოსტიკა დაუსვათ თქვენივე მანქანას. თუ საყიდელია ბენზინასოსი, წახვალთ იქვე ადგილზე, მიორაც იყიდით, რა თქმა უნდა, არ გირჩევთ თურქულის და ჩინური ნაწილის ყიდვას, ჯობია ისო მიორად იყიდეთ და რო არ ირბინოთ შემდეგ არ გამოგადგეთ, მე ისე უნდა დაუბრუნოთ ასე შემდეგ. იქვე ადგილზე შეუერთებთ აი ამას, ატმოსფეროს აჩვენებს 4-დან 0-ს, ასევე გაჩვენებთ ეხა თუ როგორ იზომება ეს ყველაფერი და აღარ იწვალებთ და ყველაფერი იქნება it's okay. მოდი, ეხა შეუდგეთ პროცესს. აქედან იწევა ჩვეულებრივად და აი ჩვენი ბენზინასოსის ადგილმდებარეობა. აი ჩვენი ბენზინასოსი, ესეც ბევრმა არ იცის თუ სად იმყოფება ბენზინასოსი. მოკლედ, ამას ჩვეულებრივად ეს არის ხუფი, რომელსაც ამოვაგდებთ. აი. და ჩვენი ეს მოწყობილობა, მოკლედ, ჯერ არ ვიღებთ არაფერს, უბრალოდ გვაინტერესებს წნევის გაზომვა, თუ რამდენი წნევა გამოდის ბენზინასოსი. ყველაზე სასაცილო რა არის გეტყვით ახლა. ამ დალოწყვის აწერია აგერ ესი და ერი, რომელიც არის ეს, ესი პადაჩა, ანუ ეს არის მიმწოდებელი, უკვე გადის მონოფრისკთან, ეს არის აბრატნის უძახია, რომელიც აქედან უკვე შემოდის ბენზინი. იგიც კი არის ცოდენ, რომელი იყო მთავარი და რომელი ეს უკვე მეორე უკან მომავალი ბენზინი. მოკლედ, ეს როგორ უნდა გადაუხსნათ? აი ამას აქ, აი პირდაპირ, აი თუ უყურებთ შპილკები, აი აქ ამას უბრალოდ მოუჭერთ, თუ ამით ვერ მოუჭერთ, ხელით ვერ მოხსნით, შეგიძლიათ აი ამით უბრალოდ მიაწვეთ აქიდან და აქიდან ერთი წამით, კარგად მინდა რომ გაჩვენოთ. აი ეს ჩააწვებით აი ამას ასე ორივე მხრიდან და ჩვეულებრივად გამოდის. მაგრამ ეგ რო არ დასველდეს და ბენზინი არ გამოვიდეს, სასურველია აი აქ ჩააფინოთ რაღაც ნაჭერი. ჩავაფინე ნაჭერი, ეხა შემიძლია მოუხსნა ეს, ოდნავ ბენზინს გადმოაქცევს და შემდეგ დავაერთებ უკვე ჩემ მოწყობილობას, ანუ მონომეტრს. მოკლედ, ზოგიერთი იძახის, რომ ზაჟიგანიაზე უნდა ამუშავდეს, ანუ რეაგირება უნდა ქონდეს და უნდა დაიწყოს დატუმვა. ზოგი იძახის, რომ ანუ ეს ამ მოდელს, პასტოვი მატორის 1.6 ეს პირდაპირ სტარტერზე, ანუ როგორც კი მანქანას ამუშავებ, მაშინა წოდებს, ანუ ეგეც არიციან, თუ ზუსტად რა შემთხვევაში რეაგირებს ბენზინასოსი. მოკლედ, ესეთ მოხელეებში ვართ, რა ვქნათ. ამიტომ ჯობია ისევ თქვენით რაღაც YouTube-ი, Google-ი, რა ვიცი, ათასი საშუალება არის ინფორმაციის მოპოვების. თუ არა და მე გადავწყვიტე უკვე გადავიღო ესეთი ვიდეოები, ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი და ალაიქეთ და თუ კი ესეთ რაღაცას შევხვდები, აუცილებლად გადავიღებ და არ მინდა რომ თქვენაც აი ესე იწვალო და მოხელედან მოხელეში ირბინოთ. ეხლა ამას გადავხსნი ერთი წამით. აა ბატონო, დავაერთე ერთი თავი და ეს რომელიც შემოდის აი აქ,
და გამომავალი უკვე აქიდან შემოვა ბენზინი და უკვე წავა აი აქიდან. ეს კი ჩვენი მონომეტრი გვაჩვენებს პროცესს თუ რაშია საქმე. მოდი ახლა დავკუკოთ მანქანა. დაკუკილია და ჩვენმა მონომეტრმა დავლენია, ანუ წნევა აჩვენა 1. რაც იმას ნიშნავს, რომ ეს უკვე ძალიან დაბალია. ეხლა მანქანას რო გავთიშავთ, ან გაზ მივცემთ, ეს აღარ უნდა ადიოდეს თამაშობდეს, ან როდესაც გავთიშავთ, ეს დავლენია უნდა დარჩეს 1-ზე. თუ ეს დავარდა, ესე იგი უკვე წნევასაც აღარ ინარჩუნებს ჩვენი მანქანა და აუცილებლად უკვე გამოსაცვლელია. დი გავთიშოთ ეხლა. აი მანქანა გავთიშე, წნევასაც აღარ ინარჩუნებს ჩვენი მანქანა. ანუ ეს უკვე აშკარად ბენზინასოსის პრობლემარი. როგორც ნახეთ მეგობრებო, დავასკვნით, რომ ეს არის უკვე ბენზინასოსის პრობლემა, ამას სადღაც ეს არის პლასტოი მატორი და საკმარისია 3 ატმოსფერო მაინც რო კონდეს, 2-ზეც მშვენივრად მუშაობს, მაგრამ უმჯობესია რო კონდეს 4 ატმოსფერო, ამის არმა უნდა ავიდეს 4-ზე და როდესაც გავთიშავთ მანქანას 4-ზე უნდა დარჩეს, ამან წნევა უნდა შეინარჩუნოს ამან, და იმიტომ რომ როდესაც უკვე მანქანა თავიდან იქოქება, ამ წნევითვე უნდა მიაწოდოს, ანუ მონფრისკს ბენზინი, ანუ საწვავი. რა მნიშვნელობა გინდა 5 აჩვენოს, გინდა 6 აჩვენოს, თუ წნევას ვერ ინარჩუნებს, ისევ ჩამოვა 0-ზე და მანქანის ამუშავების შემთხვევაში, ანუ გაუჭirdება, თუდად ამუშავდება მანქანა და ერთ ჩვენიერ დღესაც ბენზინასოსი ფაფუ დაყვინთავს. დაგტოვებთ შუაგზაში. ამიტომ სასურველია დროულად მივხედოთ აი ამ ყველაფერს. მოკლედ ჩვენი დიაგნოსტიკა დავამთავრეთ. თუ დაინტერესდებით ამ მოწყობილობის ვიდეოსაც როგორც გითხარით გადავიღებ და თქვენით ეს მშვიდად ლამაზად არავინ ზედმეტი აზრების შეწუხების გარეშე თქვენთვის ცალკე შეძლებთ აი ამ ყველაფრის დამოუკიდებლად გაკეთებას. ახლა ამას უბრალოდ გადავხსნი, ისევ ჩავაყენებ თავის ადგილას. თუ დიდი ხანი არ გაგიწმენდიათ ეს ბენზინასოსის ფილტრი, ანუ ბენზინასოს ამას როდესაც ამოიღებთ ქვემოთ აქ სეტკა, რომელიც იმ სეტკის გავლით გადის ბენზინასოსში, ამოდის ბენზინი, შემდეგ გაივლის ისე კიდევ ერთ ბენზინის ფილტრს და უკვე იმ ფილტრის გავლით შემდეგ მიეწოდება უკვე მონოფრისკს ბენზინი. მოკლედ, თუ დაინტერესდებით ცალკე ამის პროცესას გადავიღებ, თუ როგორ იწმინდება ეს ფილტრი შიგნით, აუცილებლად თუ დიდი ხანი არ გაგიწმინდიათ, აუცილებლად იქნება შიგნით ჩასილული სილა და იმასაც გეტყვით, თუ როგორ უნდა ამოვიღოთ ეს სილა. მოკლედ, ადევნეთ თვალი ჩვენ YouTube ფარხს, მე კი დაგემშვიდობებით, კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე.